მირთვიდე. კი, საკოსია. საკოსი? მე არ მიტეება. გადაუყევდა და მანდა საგადაშო. ხო. დედა რა ძალიან ბევრი ყრია ერთ. პრაბასო რატო არიღებში? დღეს მაგანაზე დავსვის ერთი სადივეძებე თორმუსი ფაიმე. ორ გადავში ცოცხლები არ ვიცი. ადრე ცოცხალი ვარ. ჟიპე სამურთხეში ვერ დავლაპარაკობ. შეგეშიდეთ ხალხო მე ვარ. ეს შემშული გადავეკიდა რომ დედა გიხდება ასე იარეს ახში გეხვედიდიკო გეხვეწები დიდიკო აჰა დილიდან ასე დავდივარ. ახლა ხალხო ვარ პურზე გასასვლელი არა ეგრე წამოდი გიხდებო. ილო ასე ვერ წამოვალიურები. არაო თუ გიყვარ ვერ წამოდიო. აჰა რა ვქდა და რა წყალში გადავარდი არ ვიცი. მეორე თალიხში უდმავში გააჩინე მეორე უთოლი აი წყლაში. ერთის ვეყოფა მადლობთ. შემომხედე დედიკო. უჩები გვაჩვენე. ჩემთვის აუხსენით ხალხო რომ ასეთი ვიზუალით ვერ წავალ სამსახურში მინიმუმ გამომაგდები და კარგი რა იცახე მერე. გარეთ რო დამჯდები და ორი თეთრი ჩამიყარეო რო ვიტყვით. აჰა, ეგ დღე გველის ხო? საწავიდი ასე სამსახურში. ჰაი. დილამშვიდობისა, მოვიდა თქვენი მზის ხივი, როგორ ხართ, რა შვრებით, ხო ხართ კარგად? მე კარგად ვარ, ანუ სახლში ვარ და უკვე კარგად ვარ, ანუ ჩემ ტერიტორიაზე და ზონაზე ვარ. მეორე დღეა მოკლედ სამსახურში ვერ გამოვცხადდი იმის გამო, რომ აზრი არ ქონდა წასვლა საბურთალოს არ აქვს ბუნებრივი აირი, რატომღაც არ ვიცი, გადაწყვიტეს რომ რაღაც გასკდა თუ რაღაც არ ვიცი და არა მხოლოდ საბურთალო ხალხო ვიცი იმ ტერიტორიაზე ცხოვრობთ არ ვიცი რა შვებით ალბათ დენის ეგრეთ წოდებული პლიტებით თბებით იმიტომ რომ დღეს ვაკეს ძალიან დიდ ნაწილს არ ქონდა თუ სრულად არ ვიცი საბურთალოს ხისედაც არ აქვს აღდგაო ყველაფერიო მესიჯები მიუვიდა ხალხს მაგრამ ნუ რას უკაცრავად არ ჩართვი არავის არაფერი და ნუ მოკლედ აი არ ვიცი თანამშრომელს ველაპარაკებ მიწკავშირის ტერიტორიაზე ცხოვრობს და ჩვეულებრივი ის ქოდა რა ქვია ყინულის ლულები ასე თქვა ჯამოკიდებული ისეთ სივა ჩვენთანო ნუ ხო ვინც გაზით თბება მე რას გავარ ხო და ის არის რა ქვია დილით ავდექი გოგოებო გადავიდგლარძე და გამოვიყვანწე და ხმე ჯერ ისეს ლამაზი ვარ ხო ხდები და ახლა ნუ გაბალაპარაკებ და ვერ დავაყენე შტატივში რო არიცი ხო დაანებე რა ხო და მარიკოს ხმა კი გესმით აქ რაღაცას რო ბუჟიალობს ეს არის რა ქვია საქმე იმაშია რომ გადავწყვიტე რომ მარიკოც ახარ წამეყვანა ანუ ჩავიცვი ავდექი მოვემზადე სახე დავიტენი ანუ ჩავიცვი ჩვეულებრივად მოვემზადე როგორც კი გადიხარ სახლიდან ჩემი ქურთუკით ვიჯექი და ველოდებოდი პასუხს მოვიდა თუ არა და რა მექნა წავსულიყავი თუ არა თუ წავიდოდი და გზაში დამეწეო და მოვიდოდა თუ არა თუ ანუ ვერ გავიგე რა უნდა მექნა რა იმიტომ რომ ინფორმაცია იყო რომ ჩართულია მივიდა ხალხი თანამშრომლები მივიდნენ ანუ ხო ხვდებით ხო და ესეთი ამბები ნუ მთლიანობაში ასე ვთქვათ გამოვიდა ისე რომ არანაირი ბუნებრივი აირი იქ არ არის ახლა მოვიდა თუ არა ვერ გეტყვით მაგრამ როგორც ვიცი ღამის 11-მდე არ მოვაო ხო აუ შანსი არა არის ჯერ გამარჯობა უთხარი დედიკოს გამარჯობა როგორ ხართ ჩემო გულის კუნუწულო წესი დღეს ბაღში უნდა იყო და დედამ თავის გულში დაგტოვადე კარგი ბებო წამიყვანს და ძენ მამა იკითხავს მამა დედას გულო ნელა მანდ კიდევს მერე გამიკეთე დედი ჯერ ცოტას ვისაუბრებ ხო ხო და ესეთი ამბები მოკლედ აქტიურ რეჟიმზე ვარ გადასული ბინების ძებნასთან დაკავშირებით
რა თქმა უნდა ძალიან დაბალ ფასში და ერთი ოთახი თუ იქნება რაღაცა იგივე მინდა მოკლედ და ძალიან აქტიურად ვარ ჩართული ამ ყიდვა-გაყიდვების მე მგონი ყველა ჯგუფს დავემატე რაც არსებობს საქართველოში აი ყველაფერს დავემატე გუშინ იყო 27,000 რაღაცა ერთ ოთახიანი და ნუ დავიგვიანე სამწუხაროდ დამიგვიანდა მოკლედ მაგ პოსტის ნახვა და მიწერა უკვე გაყიდული იყო და თან ძალიან კარგად დაუკლია მე პატრონეს იმიტომ რომ აი ძალიან მეჩქარებოდაო და სამწუხაროდ როგორც სიტყვა ხომ გაიმაზა ეგ ამბავი 33-იანები 34-იანები ვნახე ანუ საიტზე ზოგი საიტზე არ დევს უმრავლესობა საიტზე არ დევს მაგრამ მე ვინც ვნახე მე მაკლერები არიან მოკლედ და მე მწერდნენ რომ კიდე არის სხვა ბინა აქ იქ რაღაცები ხო და ნუ მოკლედ არ ვიცი აი მე დედიკორდი რამდენიმე იყო სარდაფი რომელიც აი სახლად გადაკეთდა აი 0 სართულს რო ეძახიან მოკლედ ბევრად დავალ ფასში რა თქმა უნდა თუმცა სარდაფი ნამდვილად არ მინდა ანუ მთელი 15 სართული კორპუსი რო თავზე ვადგას სადღაც მიწის ქვეშ რო არ მინდა არა ვსაუბრობ ნახე დედა მე ვსაუბრობდე კარგი მოდი ერთი შენი ლამაზი ტუჩებით მაკოცელოყაზე მოდიდე აი მე დავტკბი კაი მომხსენი ხო და გამიკეთე დამღალა არ დამაცდის ბოდიშა გავიჩეჩები მაგრამ გეტო ხო და ანუ სარდაფი იყო აი თან როგორი სარდაფი იცით აი გარედან რო უნდა მოუვარო და სადღაც გაურკვეველ ადგილას ჩადიხარ ეგეთი რა და მანდო სალონს თუ გახსნითო არ მინდა დავარცხნილი მაგდე უბრალოდ გამიკეთე ვერავდგები წადი და მოიტანე კაცო იქით არის ვერ აიღებ ხო და მათ სალონი რა გაიხსნება ხალხო ვინ მივამად რაღაცა გაურკვეველი ადგილია და მოკლედ ეხა ფასი დაბალი კი ბატონო მინდა მაგრამ ეხა სადღაც რა უნდა გავაქირაო გაფიცებთ მან ანუ ვის უნდა მიაქირაო ეხა ეგ ადგილი შეიძლება საწყობად გამოიყენოს ვინმემ ანუ აი ხო ხვდებით საწყობის მხრივ ეგ ადგილი ოკეი კარგია მაგრამ ისე სხვა პონჩი ანუ მაგ ადგილს ვერ გამოიყენებ რა ეხა სალონი გახსნა რა ვიცი ხმად ვინ უნდა ჩავიდეს და საცხოვრებლად კიდე მე რო ვიყო მომხმარებელი და რა რაღაცა აი მანდ არ ვიქირავებ არც ხილ ბოსტონისთვის და ანუ ხო ხვდებით რა ხო და ნუ ეხა მაღლა და მაღლა რა ფასებია და რა ბინები ეხა ჩემზე კარგად თქვენ იცით მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში ცოტა სხვა ბიუჯეტებს ვეძებთ ესე ვთქვათ იმიტომ რომ გუშინ ამბობდა კობა რომ მაგალითად 25,000-ს დაუშვათ გეუბნებით რა ისე გეუბნებით 25,000-იანი შეიძლება რა ვიცი 15 დააფინანსოს მარტო ბანკმაო ესე ვთქვათ რა ჩადებით ხო და მოკლედ არ ვიცი რა ვეძებთ ნახალოკაში გაყიდულა უკვე ვაიმეო ამას ცნეთ გავყიდეთ ძალიან იაფათო მაკლერმა მითხრა ხო და სხვადასხვა მამა მითხრა სწორი გვანცაო მოდიო მაკლერი აიყვანეთო ნუ ხა ხო იცით როგორ არის რომ იპოვის და თუ იყიდე მე უხდი ანუ მე იმ ბინით იმაშვები რა რომ ჩავდებ მე გადაუხდი როგორც ხდება მაკლერი აიყვანეო და ისე იმას ქენიო რა ქვია მოძებნეთო იმიტომ ხა მაკლერი რა თქმა უნდა ბევრად სხვანაირად ეძებს ვიდრე შენ მაგალითად შეიძლება იყოს სხვადასხვა ადგილებში არ არის პრობლემა კაცო სხვადასხვა ტერიტორიებზე თავარი ჩემთვის არის რომ იყოს ისეთი ტერიტორია და არ იყოს სადღაც რაღაც აფრიკის იქით სადღაც არ ხა მემადედ არ მინდა მაგალითად არც გაქირავების გამო არ მინდა და არც ანუ ხო ხვდებით აი ძალიან აი კიდე როგორი ადგილები არ მინდა იცით ნუ აფრიკის ტერიტორია არ მინდა
რაღაცა ლილოსიკით რაღაცა დასახლება არის კიდე ერთხელ ვარ ნამყოფი კორპუსები კი დგას ну პრინციპი მის იქით რა ლილოა რა ეგეც ანუ არ მინდა ანუ ხო ხვდებით ეგეთი ადგილები არ მინდა ხა უნდა გავაქირაო კი ბატონო მაგრამ მან ირბინო ის არ მინდა რაღაცა სარაჯიშვილზეა ბინა ხო და არ ვიცი მოკლედ და ვნახოთ რა მაგრამ შეიძლება არ ვნახოთ აი არ ვიცი ჯერ ძალიან ბევრი ბინები დაგროვდა ასე რომ ვთქვა და ვნახოთ ნახოთ მინდა რომ მქონდეს გაქირავდეს რაღაცა ნაწილსაც თვითონ დაფარავს ახლა ეგ ბინა ხო შემომთლიანი ნაწილი თვითონ დაფაროს და თუნდაც ნაწილი მე ვფარო მაგრამ ანუ ხო ხვდებით მთლიანად მაგის თავი მე არ მაქვს რომ მე მარტო მე ვფარო ვთქვათ რა იქ ცხოვრება არ არის საჭიროში ნელა მეტკინდა თავი კაცო სად შემიძლია შვილო ისე მიკაკუნებო ყველა ნერვი გამიწყდა თავზე ახო და ისა თან ამიწია დედა იმას გვავა რა ქვია უფობს რა უფობს ხო და რას ვამბობდი ხო არა შემეში შვილო ერთი წუთი შემეველაპარაკო ხო კარგი რა უნდა გაგამბრიონ მოკლედ მინდა რომ ბინა ვიყიდო ერთი სიტყვით ბანკით გავაქირაო თავისის თვითონ გადაიხადოს და მეც ანუ ბინა კაპიტალი მოდი დავარქვათ ეს კონდეს არ არის გამორიცხული რომ მაგით ბიზნესით გააჩაღო ადამიანმა და სხვათა შორის მე ვიცნობ ერთ ქალბატონს რომელიც აი ასე როგორც მე ვიყიდე ბინა გავარემონტი და გავაქირავე აი ესე რა დაფარავს თავის თავს მე ცოტა შეავლებს ხელს და ბევრად კარგ ფასში ყიდის მე სხვაგან იყიდის და ამის ბიზნესი აქვს რა ну ეხლა ზუსტად ეხლა ეგეთი ბიზნესი მინდა თუ არ მინდა მაგაზე არ ელაპარაკი მაგრამ ზუსტად ვიცი რომ გაქირავება მინდა და მე რა თქმა უნდა ხა ერთ ოთახში არა მე მინდა რომ გავყიდო რაღაცა გამოჩნდება უფრო კარგი ხო და მე შევიძინო და გადავსახლდეთ ასე რომ თქვა აში მარც გადავსახლდეთ მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეგ ამბავი მინდა რა ო უცხარა ნუ რა ვარაკობ ხოლმე რატო დე ვერ გაიგებე არა დაბლირაპარაკე ეგრე ნუ რა პარაკო სწრაფად ვსაუბრობ შარო საიდან მოეთრევიო მოდი ხარც აღარ არის უკვე ხო და მოკლედ ასე აი მაკლერები რა ცოდები არის ახალ დღეში პასუხობენ 100,000 კაცს 100,000-დან შეიძლება ერთმა არ იყიდოს მე მირბიან მორბიან არავის დიდად ბანკი არ უნდა ანუ ბანკთან ესე რომ უი ბანკში უნდა ჩადო ამბავია იმიტომ რომ მანდაგი გექნება დაფინანსება ან არა და მეზარებად სიარული მართალი ხარ დედა ძალიან სწრაფად ვსაუბრობ ხო და მოკლედ რა ვეძებთ ბინას ჩვენთვის რასაც გაიგებთ რაც უფრო დაბალ ფასს წაიკითხავთ მომწერეთ ქალაქგარეთ არ გვინდა არც სხვა მე რეგიონში არ გვინდა არც ადმე სოფელში ვეძებთ თბილისში და რომ ეგონა რომ უი ეგეთ ფასში რა სიშოვი და სად არის თურმე ყოფილაგერ უბრალოდ მე ვერ ხედავდი ეთყობა ვიცი ну მაკლერებთან უნდა თუ გქონდეთ კონტაქტი ხო და ნახოთ რა იქნება როგორ იქნება ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა ერთ ოთახზეა საუბარი მეც ხო არ არის ძალიან დაბალ ფასში ვიწყდით არის ერთი ოთახი თავი ბოლო აი 30-25 კვადრატი 27 კვადრატი აი ხო ხვდებით აი რაღაცა ეგრე რა 30 კვადრატი 35 მაქსიმუმ აი ესე დაახლოებით ზოგი უფრო მეტია მაგრამ ნუ გააჩნია ეხა რემონტს და იმას ხა და მანდ ხა შენ 27-დან გაძლევს და 30,000-ად ხა მანდ რემონტზე და რაღაცა როკოკოებზე ლაპარაკი მარც უნდა იყოს ამ არც მინდა მოიცადედი კორ ტელეფონი უნდა ავიღო პრანასო რატო არ იღებში დღეს მაგანაზე დავსვის ერთი საათი ვეძებე თორმუსი ფაიმე თუ გადავში ცოცხლები არ ვიცი
ადრე ცოცხალი ვარ. შიფე სამუთხეში ვერ დავლაპარაკობ.